გამარჯობა მეგობრებო, დღეს გვექნება ჩელენჯი ფიტნეს ტაიმში. აჯობე საკუთარ თავს. გავიცნობ ჩვენს მონაწილეებს და ვნახოთ, როგორ შეასრულებენ დავალებას და შეასრულებენ თუ არა დავალებას. ვიდეოს უყურეთ ბოლომდე, არ დაგავიწყდეთ, დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი მეტი ასეთი მაგარი კონტენტისთვის. დღეს ჩვენი პირველი ჩელენჯის მონაწილე არის ტატო აბაშვილი. სასიამოვნოა. ტატო, რა არის შენი საყვარელი ვარჯიში? ჩემი საყვარელი ვარჯიში არის bench press. Bench press. და რა წონა გაქვს გაკეთებული მაქსიმალური bench press-ზე? მაქსიმალური წონა მაქვს 180 კილოგრამი bench press. 180 კილოგრამი. გამეორებით. ერთი გამეორებით. ოკეი, ჩელენჯის არსი არის ესეთი. თუ შენ შეძლებ, რომ 185 კილოგრამი გამიკეთო, 5 კილოგრამით მეტი, მაშინ შენ გადმოგეცემა სიმბოლური პრიზი. მზად ხარ? კი. დავაი. მოკლედ ვიწყებთ, 185 კილო უნდა გავაკეთოთ bench press-ზე. მზად ხარ? კი. აბა შენითი წარმატებები. მოიკრიბე ძალები. დავაი. დავაი, შენია. შეგიძლია, შეგიძლია, შეგიძლია. მიდი, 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 არ ვარ. საღო. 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 არაფერი არ გამიკეთებია ვაფშე. მართლა. არა. აი ამ მაგარ ადამიანმა შეასრულა ჩელენჯი, რის გამოც გადაეცემა ჩვენი სპონსორებისგან გამოყოფილი საჩუქრები. მზად ხარ საჩუქრებისთვის? აბა მაშინ. ცოტა ძლივ შევასრულე, მაგრამ არა, უშო, საკაიფო იყო. ვინაიდან შენ შეასრულე ესეთი მაგარი ჩელენჯი, ჩვენი სპონსორისგან, სნექისგან გადმოგეცემა არაქისის კარაქი, რომელიც შეგიძლია მიირთვა გემრიელად და ასევე დარბაზისგან, ფიტნეს ტაიმისგან გადმოგეცემა 50%-იანი ფასდაკლება დარბაზის აბონემენტზე. მადლობა. არაფერს. შემდეგი წონა უფრო მძიმე უნდა იყოს. იყოს. გველოდები. მადლობა. შემდეგ მონაწილეზე გადავედით. ჩვენი შემდეგი მონაწილე არის ნინო. ნინო. ნინო, რა არის შენი საყვარელი ვარჯიში? რომელია შენი საყვარელი ვარჯიში? ხიდები სმითზე. ოკეი, ხიდები სმითზე. და მაინტერესებს მაქსიმალური წონა რა გაქვს გაკეთებული? 100. და რამდენი გამეორება? მაქსიმალური გამეორება ხო, აი 100 კილოგრამი რამდენჯერ გააკეთე? 12 ჯერ, მაგრამ 8 ჯერ ვაკეთებ ხოლმე ზოგადად. 8 ჯერ აკეთებ ზოგადად. ოკეი, მაშინ ჩელენჯი ესეთი არის. თუ შენ შეძლებ 10 კილოთი მეტის გაკეთებას და გამეორება იქნება, მოდი არჩენი არჩენი 9, ოკეი. მაშინ ამ შემთხვევაში მოიგებ პრიზს. ოკეი. მზად ხარ? მზად. ოკეი, დავიწყოთ. ნინო გააკეთებს 110 კილოს 9 ჯერ, ვაკეთებთ ხიდებს და მოდი ვნახოთ, დარწმუნებული ხარ ნინი რომ შეძლებ? დარწმუნებული ვარ. აბა მოდი დავიწყოთ. დავეხმარები აუცილებლად აღებაში. რომ ბალანსი შევინარჩუნოთ. 3 2 1. ოკეი. კაი, ვიწყებთ მუშაობას. ჩავიტანეთ, კარგად ამოვაწექი. აი ეს. 2 3 მიდი შეგიძლია. 4 5 6 ქუსლებს დავაწექით, მიდი შეგიძლია, შეგიძლია. 7 8 ერთიც უნდა გააკეთო. ჩვენიერი. ჩვენიერი. ნინიმ რა თქმა უნდა შეძლო რომ გაეკეთებინა ეს წონა, გილოცავ და ეხლა გადმოგეცემა ჩვენგან და ჩვენი სპონსორებისგან პრიზები. ნინის გადაეცემა ჩემი სპონსორი სნექის არაქისის კარაქი, კრანჩი, რომელიც უგემრიელესი არის. კი, ვიცი, ვიცი. გაგისიმჯავს ხო სავარაუდოდ. ჩვენიერი, ჩვენიერი. რაც მთავარია, 0% შაქარი, 25 გრამი ცილა 100 გრამ არაქისის კარაქზე, მაგრამ მაინც კალორიულია ეს და ძალიან ბევრს ნუ მიიღებ. და ასევე დარბაზისგან, ფიტნეს ტაიმისგან გადმოგეცემა 50%-იანი ფასდაკლება დარბაზის აბონემენტზე. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ და ხშირად გნახოთ დარბაზში და წონებს აუცილებლად მოუმატებ, ხო? აუცილებლად. ჩვენურად შეასრულე. გაგიჭირდა თავიდან, მაგრამ იდეალურად შეასრულე და ყოჩა ხამისთვის დაიმსახურე საჩუქრები. დიდი მადლობა. შემდეგი მონაწილე გახლავთ ჯაბა. ჯაბა, სასიამოვნოა. ჯაბა, მითხარი შენი საყვარელი ვარჯიში? Bench press. Bench press-ი. მაინტერესებს bench press-ზე მაქსიმუმ რა წონა გაქვს გაკეთებული ერთხელ? 70 ავწრე. 70. ოკეი, თუ გამიკეთებ 75 კილოგრამს, მაშინ ჩვენგან მიიღებ საჩუქრებს. მზად ხარ? ვეცდები. დავაი. სანამ გააკეთებ, რა სიტყოდი? ბოლო სიტყვები. მე ამას შევძლებ. აბა რა, დავაი. დავაი. გადმოტანით, გადმოგატანინებ, დანარჩენი შენია. არ გინდა, წავიდა მაშინ. მიდი, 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 მიდი. ეგ არის, დადე. ძალიან მარტივად. მე მგონი ეს 5 კილოსაც კიდე დაიმატებს. გამოუმშვი. ორ ნახევარში ხო არ გამოგიწვიათ კიდე? კაი იყო, კაი იყო. ჩვენი ერთი. ჩვენი გამარჯვებული, მეორე გამარჯვებული. შენ ჩვენი სპონსორი სნექისგან გადმოგეცემა არაქისის კარაქი. შეგიძლია გიმრიელად მიირთვა. ჯანსაღი ცილები, ჯანსაღი ცხიმები და რაც მთავარია 0% შაქარი. და ასევე მაინტერესებდა ამის გასინჯვა. ძალიან მოგეწონება, დარწმუნებული ვარ. ნახოთ. და ასევე დარბაზისგან, ფიტნეს ტაიმისგან გადმოგეცემა 50%-იანი ფასდაკლება დარბაზის აბონემენტზე. მაგარია. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ასევე. ჩვენი შემდეგი მონაწილე არის ავთანდილი. ავთანდილის გაუმარჯოს, ავთანდილი ჩვენი ძმა არის. ავთანდილი, მაინტერესებს ესეთი რაღაცა. ვასრულებ ჩელენჯს და ჩელენჯის სახელწოდება არის აჯობე საკუთარ თავს. რომელი ვარჯიშია შენი საყვარელი ვარჯიში? ჩემთვის საუკეთესო ვარჯიში, რავი, ყველაფერია, მაგრამ მოდი რაღაცა და ესე ქვია რომ აჯობე შენ საკუთარ თავს. მოდი მე მიჭირს ძალიან აწევა ტურნიკზე და შევეცდები, ფულაპი გავაკეთო, რავი, რამდენჯერაც შეიძლება. მაქსიმუმი რამდენი გონია რომ შეგიძლია რომ გააკეთო? 3 2 100. 3 2. არც კი. კაი, მაშინ ჩელენჯის სახე ესეთი მივიცეთ, გაგირთულებ. რახან ესე გაირთულე ცხოვრება, მე კიდე გაგირთულებ, თუ შეძლებ რომ 5 ჯერ აიწიო, მაშინ გაიმარჯვებ ჩელენჯში. მოდი შევეცდები რომ გავაიწიო. დავაი, მაგარი კაცი არის, იმიტომ რომ ისეთი ვარჯიში აირჩია, რომელიც ყველაზე მეტად უჭირს. სანამ დაიწყებ, ბოლო სიტყვები გითხარი. მე მზად ვარ ყველაფერს. დავაი, შენე შეგიძლია. აჰა. მიდი. თხილად არ მიარტყა ტავი. უფრო მაგრა მაღლა იცი. გიძლია. დავაი, მიდი. მიდი. არა, ვაფშე. მიდი, შეძლებ. სურკი შეკარი. ჩემი ძმა ხარ. საღოლ. კაცმა ყველაფერი იცადა, რაც კი შეეძლო. ჩვენგან მაინც გადმოგეცემა ძმაო, საჩუქარი დამელოდე. სადა მაქვს ჩვენთან? ჩვენმა ძმამ მაქსიმალურად შეეცადა რომ გამოსვლო და ის რაც არ შეეძლო და ამიტომ გადაეცემა ჩვენი სნექისგან საჩუქარი. შეიძლება რომ მივირთვა ნებისმიერ ინტერვალში, დილის ინტერვალში უკეთესი იქნება, შაქარს არ შეიცავს, ჯანსაღი ცილები და ცხიმები აქვს. და ასევე დარბაზისგან 20%-იანი ფასდაკლება გადმოგეცემა და შეგიძლია რომ ფასდაკლებით ივარჯიშო დარბაზში მოხვიდე. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს. ჩვენი შემდეგი მონაწილე არის ანასტასია, გამარჯობა. რომ გითხრათ თქვენი საყვარელი ვარჯიში? ხიდები. და რამდენი ხანია რაც ვარჯიშობ? ერთი თვეა. ანასტასია, რა წონა გაქვს მაქსიმუმ ხიდებზე გაკეთებული? 2.5 აქეთ. აქეთ და იქეთ, ანუ 5 და პლუს ჰამერის წონა. ოკეი. და რაოდენობა რამდენი გაქვს გაკეთებული? 3 სეტი და 12. 12. ოკეი. მაშინ ესე ჩელენჯს გთავაზობ. მოუმატებ 7.5 აქეთ, 7.5 აქეთ და უნდა გააკეთო 8 ჯერ და არა 12 ჯერ. შევძლებთ? მზად ხარ? კი. ფიქრობ რომ შეძლებ? დავაი. 3 2 1. 1 2 4 3. მე მგონი ძალიან მარტივად ავა 8-მდე. 4 5. მიდი შეგიძლია, 6, 2 დაგჭა, 2 რა არის? 1. ერთი ბონუსად გაგვიკეთე, აბა, გვაჩუქე. ყოჩახ, მაგარი გოგო ხარ. ნახე შეგძლებია რომ უფრო მძიმე წონაც გააკეთო. ვინაიდან შენ შეასრულე ჩელენჯი, ჩვენგან, ჩემგან და სნექისგან გადმოგეცემა სნექის არაქისის კარაქი, ჯანსაღი ცილები აქვს, ჯანსაღი ცხიმები აქვს და ასევე 0% შაქარი, რომელიც შეგიძლია რომ დღის პირველ ნახევარში სნექის სახით მიიღო ხოლმე ტკბილი ჩაანაცვლო. და ასევე დარბაზისგან 50%-იანი ფასდაკლება, რომელიც შეგიძლია დარბაზის აბონემენტზე გამოიყენო. ეს შენ. წარმატებებს გისურვებ. ჩვენი შემდეგი მონაწილე არის ანდრია. ანდრია სასიამოვნოა, ლუკა. ანდრია, რა არის შენი საყვარელი ვარჯიში? Bench press. Bench press. დღეს bench press-ზე სერიოზული მოთხოვნილება არის. მკერდი ალბათ ყველასთვის საუკეთესო ვარჯიში არის. კაი, მაინტერესებს bench press-ზე მაქსიმუმ ერთ გამეორებაში რა წონა გაქვს გაკეთებული? 85 კილო მაქვს. 85 კილოგრამი. თუ შენ გააკეთებ 90 კილოგრამს, მაშინ ჩვენგან გექნებათ საჩუქრები. დატარ? დიახ, ზუსტად. აბა წავიდე. ვიწყებთ, ანდრია, სანამ გააკეთებ, ბოლო სიტყვები რა იქნება? აუ, ვეცდები, ავწიო. აბა ნახოთ. წარმატებებს გისურვებ. შეგიძლია გაიკეთო ნაუშნიკები. სიმღერები აძლევს ადამიანს მოტივაციას, ამიტომ ვარჯიშის დროს რას უსმენთ დაწერეთ კომენტარებში. დავაი ანდრე. პირველში დავეხმარები რომ გადმოიტანოს წონა და მერე უკვე თავისით უნდა გააკეთოს მუშაობა. 3 2 1 ჩვენი მარტივად გააკეთა საკმაოდ. ჩვენ გამარჯვებულს სნექისგან, ჩვენი სპონსორისგან გადაეცემა სნექის მიწისძღილის კარაქი. მადლობა. მემრიელად მივირთვი. რაც თავარია, ძალიან მაგარი პროდუქტი არის, ჯანსაღი და შაქარი აქვს 0%. და რაც შეეხება დარბაზისგან, ფიტნეს ტაიმისგან გადმოგეცემა 50%-იანი ფასდაკლება. მადლობა ძალიან. მე ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი ჩელენჯების, მყავს გამარჯვებულებიც, მყავს ასევე დამარცხებულიც, რომელმაც თავის თავი გამოიწვია და შეეცადა რომ ისეთი რაღაც გაეკეთებინა, რაც არ შეეძლო და გამოცადა თავის თავი, რაც დასაფასებელი არის. ასევე მყავდნენ ბიჭები, რომლებმაც ძალიან მაგარი წონები აწიეს. ერთი განსაკუთრებულად, რომელმაც ძალიან მძიმე წონა აწია და ამას ვიდეოში თუ უყურეთ, აუცილებლად ნახავდით. და ორი მაგარი გოგონა, რომელმაც შეასრულეს ჩვენი ჩელენჯი. ჩელენჯების სერია არ სრულდება, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში ჩელენჯებით. თუ შენც გინდა მოხვდე შემდეგ ჩელენჯის ვიდეოში, მაშინ გელოდებით Fitness Time-ში. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. თუ მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად დალაიქე და გამოიწერე ჩემი არხი მეტი ასეთი მაგარი კონტენტისთვის.